ვერაფერს ვერ გაქვს. ნახე? მარათონს შუა დავსვი. და ვაღარ წყარ. ნახე როგორ იწოვა. ეს არის რეკლამა. ერთი წამი. გომისრო. ავის უფლება დასასამართ ზონა შეკეთეს იარაღია ვიდრე არ არის. ხო? ეს არის რაღაც რანგი რომელიც არის აგზავნული სტადიონზე შესატანი. ვიდი. ერთი წამი. ერთი წამი. ეს უფრო ფოტო. ითუმეთეს. ითუმეთეს. ეს არის ერთი წუთი. ეს არის დაუშვებელი. იმიტომ რომ ეს არის კანონ დარღვევა. ეს შეეულები შიდა ანაწესი, რომელიც დაადგინა უეფა. უეფის მიერ უეფის დააკეთეს. ერთი კამ დაუშვებელი. შენი მეგობარი რომ იგებს ახლა ამას, მასალა და აგის ნორმალურად. კითხოთ საკენტროსა, კითხოთ მედაგისა. ეს არის თუ რატოღაც ეს არის. რაშვაშია სტადიონთან დაკავშირებით. სტადიონთან დაკავშირებით არის მე რატომ მეკითხები? სტადიონთან დაკავშირებით ეგ რაშვაში. შენ ახლა შენ ახლა უკარტოში აკეთებ ჩვენ პოლიცია? აბა გეუბნება რომ არ შეიძლება. არ შეიძლება მოდი ეს არ შეიძლება. არ იყო აქ იმარა შენ არ შეიძლება შეტანე. აბა რა გეუბნება? საწა ყველა პილოტები რეკლამა არის შენ გეთროს მე მაგრამ მე თავი მე